მაგრამ ქრისტიანული სიყვარული იერარქიული პრინციპის გათვალისწინებასაც გულისხმობს. მოციქულთა დადგენილებებში ჩვენ ვკითხულობთ, რომ ცოლი მორჩილებოდეს თავის ქმარს, ვინაიდან ცოლის თავი ქმარია, ხოლო ქმრის თავი ქრისტე. მაგრამ ამ მორჩილებას, რა თქმა უნდა, ნებაყოფლობითი ხასიათი გააჩნია და იქვე გააგრძელებს მოციქული, რომ დაეთო სურს, რაითა სათნო იყოს ღმერთსო. სწორედ აი ასეთი იერარქიული პრინციპი კიდევ სხვა ეპისტოლეებშიც აქვს პავლე მოციქულს გაჟღერებული, მაგალითად კორინთელთა მიმართ ეპისტოლეში ის ბრძანებს, რომ ყოვლისა მამაკაცისა თავი ქრისტე არის, ხოლო თავ დედაკაცისა ქმარი და თავ ქრისტესა ღმერთი. და ამბობს შემდეგ, რომ რამე თუ არა მამაკაცი დედაკაცისაგან, არამედ დედაკაცი მამაკაცისაგან. იგივე დამოკიდებულება ასევე ეფესელთა მიმართ ეპისტოლეში, სადაც იქვე ეუბნება ქალებს მოციქული, რომ ცოლნი თვისთა ქმართა დაემორჩილეთ, ვითარცა უფალსა, რამე თუ არის ქმარი თავი ცოლისა, ვითარცა ქრისტე არის თავი ეკლესიისა. მაგრამ ეს მორჩილება, როგორც თავიდანვე ვთქვით, აგებულია უდიდეს სიყვარულზე, უდიდეს პატივისცემაზე, თავდადებაზე და შემდეგ განაგრძობს მოციქული, რომ ეს ჯერ არის ქმართაგან ცოლთათვის და სიყვარული ვითარცა ხორცთათვისთა, რამე თუ რომელსა უყვარდეს ცოლითვისი, თავითვისი უყვარს. რავი თუ არავინ სადა თავითვისი მოიძულოს, ამენ ცდის და ფუფუნებს მას, ვითარცა ქრისტე ეკლესიასა. ამ პრინციპიდან გამომდინარე, ნათლად ჩანს, რომ როგორც მამაკაცს უყვარს, ესე იგი თავის ზრუნავს საკუთარ თავზე, ასევე მას ევალება ზრუნვა თავის მეუღლეზეც და ვითარცა ხორცთათვისთაო, ესე ბრძანებს მოციქული და აი ეს პრინციპი, რომ მამაკაცი განეშორება და დედაკაცი მშობლებს, დედასა და მამას შეერთებიან და იქნებიან ერთ ხორცს, აი ამ საიდუმლოს მოციქულმა ბრძანა, რომ ეს არის საიდუმლო დიდარსო. ესე იგი, აქ იგულისხმება უდიდესი თავდადება სიყვარული და შედარებულია ის ქრისტესა და ეკლესიის სიყვარულსა და თავდადებაზე. ჩვენ აუცილებლად უნდა ვთქვათ ისიც, რომ საერთოდ სამყაროში ზოგადად არ არსებობს თანასწორობა ბუნებაში. ჩვენ ამას ვხედავთ აბსოლუტურად ყველა მოვლენაში და აბსოლუტურად ყველა ეპოქაშიც და ყველა პერიოდში. არა მარტო მამაკაცებსა და დედაკაცებს შორის, არამედ ამ იერარქიულ წყობას ჩვენ ვხედავთ და ანგელოზებსა და ადამიანებს შორის, სასულიერო პირებსა და ერისკაცებს შორის, კაცებსა და მამაკაცებს შორის, მდიდრებსა და ღარიბებს შორის, მოხუცებსა და ახალგაზრდებს შორის. ანუ იერარქიული პრინციპის გათვალისწინება ყოველთვის მნიშვნელოვანია. ყველა ადამიანმა თავისი ადგილი უნდა იცოდეს საზოგადოებაში და ყველა ადამიანმა ღვთის წინაშე უნდა შეასრულოს თავისი მოვალეობები პირნათლად. ამდენად ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ არ ვართ თანაბარნი, მაგრამ ვართ თანაბარ ვალდებულნი ღვთის წინაშე. ანუ კიდევ ერთხელ გავუსვამთ ხაზს იმ გარემოებას, რომ არა არის, რა თქმა უნდა, გარჩევა მამაკაცისა, არც დედაკაცისა, რამე თუ ყოველნივე ჩვენ ერთ ვართ ქრისტე იესოს მიერ, მაგრამ ეს კიდევ ერთხელ გვავალდებულებს ჩვენ, რომ ვიქონიოთ სწორი დამოკიდებულება მეუღლეობრივ ცხოვრებაში და ქალმა უნდა იცოდეს თავისი ადგილი, ხოლო მამაკაცმა კიდე თავისი. და შეგახსენებთ ასევე ლოცვა-კურთხევას მამაკაცისა, ის ოფლითა თვისითა ჭამდეს უნდა პურსათვისა, ხოლო ცოლზის ლოცვა-კურთხევა იყო ესეთი, რომ ტკივილი და შენი და შვაო. ასევე მოციქული ბრძანებს, რომ ქალებიო ცხონდესო შვილების გაჩენითო. გაჩენაში, რა თქმა უნდა, აღზრდაც იგულისხმება. მაგრამ აი ეს დამოკიდებულებაც დღეს უკვე კრიტიკის საგანი გახდა საზოგადოებაში და ქალებს აი ეს ქრისტიანული იერარქიული წყობაც კი ხშირ შემთხვევაში აღარ მოწონს, გამოჩნდნენ
საზოგადოებაში ადამიანები, რომლებიც ჯანყს, ასე ვთქვათ, უცხადებენ აი ამ ქრისტიანულ მორალს, ებრძვიან პირდაპირ წმინდა წერილს და მათთვის მიუღებელია პავლე მოციქულის სიტყვები, მათთვის მიუღებელია ქრისტიანული დამოკიდებულება ამ საკითხისადმი და აი ამ ადამიანებს, ამ შეხედულებას ემანსიპაცია ეწოდება, ხოლო ამ სულისკვეთების ქალბატონებს ფემინისტები. მაგრამ წმინდა გაბრიელ ეპისკოპოსი აი ამ სულისკვეთების გაჩენას უკვე თავის ეპოქაშიც შენიშნავს და პირდაპირ არაერთ ქადაგების დროს ის მოუწოდებს ქრისტიან ქალებს, რომ ქრისტიანო ქალო, შენ უნდა პოულობდე ბედნიერებასა და შენსა ღირსეულობასა შინა დიდისა და პატიოსნისა და მოვალეობისა შენისა, ვითარცა დედისა, ვითარცა მეუღლისა, ვითარცა შვილთა აღმზრდელისა, ოჯახის მმართველისა, საზოგადოებასა შინა კეთილზნეობის განმავრცელებელისა, ხოლო დაგიტევებიე შენ ესე ყოველივე და ხედავ შენსა ნუგეშა და ბედნიერებასა ამაოთა შინა სამკაულთა. აი, ესეთი მოკლე შეფასება, მაგრამ დატვირთული ღრმა შინაარსით, კერძოდ, რომ ქალის უდიდესი როლი სწორედ ოჯახში ვლინდება, რომ ის უნდა იყოს ამაღლებული, ვითარცა დედა, ვითარცა მეუღლე, ვითარცა შვილთა ამღზრდელი, ოჯახის მმართველი, ნუ თუ ეს პატარა პასუხისმგებლობა ღვთისა და ერის და ოჯახის წინაშე. თუ ეს არ უნდა იყოს საკმარისი საიმისოდ, რომ ქალმა იპოვოს თავისი ადგილი და პატივი სწორედ ოჯახში, შიგნით და არა ეძიოს ეს ნუგეში გარეთ და გაუთანასწოროს თავი მამაკაცს სწორედ მამაკაცურ საქმეების კეთებაში. ეს არის ჩვენთვის პრობლემატური, ეს არის პრობლემატური უამრავი მამაკაცისათვის, იმიტომ რომ ჩვენ ქართველები, მართლმადიდებლები ვართ აი ამ ტრადიციის მატარებელი ხალხი, ჩვენთვის უცხოა ის გარემოება, როდესაც ქალი ცდილობს გამოვიდეს და გაექცეს ოჯახს და შექმნას თავისი ბიზნესები და მამაკაცის მეუღლის დამოუკიდებლად აწარმოოს საქმეები და დღევანდელი მოწოდება კიდე რომ ქალები გახდნენ უდიდესი პოლიტიკოსები, ესეც ჩვენთვის ნაკლებად მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, შესაძლებელია ეს ფაქტიც მოხდეს და ჩვენ არ გამოვრიცხავთ ამ ადამიანების პატიოსნებას და ესნეობას, მაგრამ ჩვენ ვშიშობთ იმას, რომ სწორედ ოჯახს მოცილებული ქალი, რა თქმა უნდა, მიაკლებს თავის ოჯახს იმ უდიდეს ყურადღებას, რომელიც მას ეკისრება. არ შეიძლება არ გაჩნდეს ასეთ ოჯახში პრობლემები მამაკაცის მხრიდან, როდესაც ის ცდილობს, რომ დაღლილი მოვიდეს ოჯახში და დახდეს მას მყუდრო გარემოება და აი ამ გარემოს ის ვერ ხედავს, ვინაიდან ცოლი ჯერ არ მოსულას სამსახურიდან და მისთვის ეს, რა თქმა უნდა, პრობლემას წარმოადგენს, მით უფრო რომ ამ დროს შვილები ყავს ადამიანს და ამ შვილებს ჭირდება კიდევ სწორი მაქსიმალური ყურადღება და რაც არ უნდა თქვას ადამიანმა, ქალმა, რომ ის ახერხებს სამსახურში სიარულსაც და ოჯახის შვილებში წაღდადას, ჩვენ დარწმუნებული ვართ იმაში, რომ ეს ნაწილობრივ მაინც იქნება ეს პრინციპი დარღვეული, ნაწილობრივ მაინც მივაკლებთ ჩვენ ყურადღებას, ვინაიდან ფიზიკურად, როდესაც ადამიანი 8 საათის განმავლობაში და შეიძლება უფრო მეტითაც გასულია ოჯახიდან, შეუძლებელია მან მთლიანად განახორციელოს თავისი მოვალეობები და პირნათლად შეასრულოს ისინი. ეს ფემინიზმის სენი, მოგეხსენებათ, მე-18 საუკუნის ბოლოს გაჩნდა საზოგადოებაში, 19 საუკუნის დასაწყისში ამ ემანსიპაციის მიმდევართა რიცხვი საგრძნობლად გაიზარდა და ეს თანაბარი უფლებები და შესაძლებლობები რომ მიიღეს ევროპაში, რისთვისაც იბრძოდნენ ისინი, ფემინისტები მიღწევლით არ იყვნენ, რა თქმა უნდა, დაკმაყოფილებული და არა მარტო თანაბარ უფლებიანობას იცხოვდნენ, ხშირ შემთხვევაში ისინი ითხოვდნენ მამაკაცისაგან გამუდმებულად ქონოდათ სინდისის ქეჯნა იმისათვის, რომ
მათმა წინაპრებმა, ესე იგი, ასე უმსგავსოდ მოექცნენ ქალბატონებს. უფრო მეტიც ხდებოდა ფემინისტური დამოკიდებულების შედეგად მამაკაცისაგან დამოუკიდებელი ცხოვრების წესის არსებობაც მოითხოვეს ლეგიტიმური სახით და ცდილობდნენ მთლიანად გამოყოფილიყვნენ, ესე იგი, მამაკაცის მორჩილებისაგან. მაგრამ ფემინისტებს ავიწყდებათ, რომ ეს თანაბარი უფლებებისათვის ბრძოლაში მართალია ისინი იძენენ ახალ უფლებებს, მაგრამ კარგავენ ჩვეულ უფლებებს, ჩვეულ სინაზეს, ჩვეულ სიმშვიდეს, სიმყუდროვეს, ცხოვრების წესით, როდესაც ისინი ემსგავსებიან მამაკაცებს, ისინი ასევე გარეგნულადაც ემსგავსებიან მათ, ანუ ხდება მათი ახალი ამპლუის შეძენა და ისინი ხდებიან უფრო მეტად უხეშები და უფრო მეტად კადნიერები ურთიერთობაში და რა თქმა უნდა, მამაკაცთა უმრავლესობა ძნელად ეგუება აი ამ გარემოებას. არის ამ გულისწყვილში დიდი სიმართლე, იმიტომ რომ ეს ემანციპაციის პროცესმა დაარღვია ეს ოჯახური სიმყუდროვე ჯერ კიდევ ევროპაში და შემდეგ ეს სენი, სულიერი სენი შემოდის ჩვენთან საზოგადოებაში და იმკვიდრებს ადგილს. ამ პროცესმა ასევე გამოიწვია ახალი მოდის ქალბატონების მომრავლება, ისინი, ვინც ოჯახური დიალიას მოკლებულნი არიან, ცდილობენ უფრო ახალი მოდური სტილით იცხოვრონ და ქალებმა შექმნან თავისი სამყარო, რომელშიც მამაკაცი საერთოდ იგნორირებულია როგორც თავი ცოლისა, არამედ პირიქით არის, კიდე უფრო მეტსაც ვიტყვით, რომ მთლიანად ცდილობენ გაბატონდნენ კიდეც მამაკაცზე. ეს არის სწორედ ის საპირისპირო უკიდურესობა, ძველი სამყაროსთან საპირისპირო მიმართულება და სინამდვილეში თავის ფუნქციას ავიწყებს ქალს და უფრო მეტად ვნებს მის სრულყოფილებას, მის პიროვნებად ჩამოყალიბებას და აი ამას ყველა ქალი, დაკვირვებული ქალი აუცილებლად მიხვდება, მით უფრო ქართველი ქალი, რომლისთვისაც ყოველთვის ოჯახის სიწმინდე იყო მნიშვნელოვანი, ხოლო ეს ემანციპაციური ქალბატონები, მიმდევრები პირიქით მოუწოდებენ ქალს საბოლოოდ განთავისუფლდნენ მამაკაცის დიქტატისაგან, ჭყალებში ვთქვათ, ამ მოდელის ფარგლებში ისინი ნორმალური ოჯახის ფუნქციონირებას, რა თქმა უნდა, ვერ მოახერხებენ. რადგანაც თანაბარ უფლებობა იმთავითვე უკვე იღებს თანაბარ უპასუხისმგებლობის შეხედულებას და სახეს. იმიტომ რომ შეიძლება რომ ორივე ოჯახის წევრი, მამაკაციც და დედაკაციც გასული იყოს სახლიდან და ეს პასუხისმგებლობა არ დაეკისროს იმას, ვინც უნდა ატაროს ის. თანაბარი უფლებებით შეუძლებელია ააგო ოჯახური ურთიერთობა. ჩვენ ამას მთელი პასუხისმგებლობით ვაცხადებთ, ოჯახი მოითხოვს საპასუხისმგებლო გადაწყვეტილებების მიღებას, სიყვარულს, ზრუნვას ერთმანეთისადმი, ხოლო აი ამ პირობებში, რა თქმა უნდა, როდესაც ფემინისტები იბრძვიან არა მარტო თანაბარ უფლებიანობისათვის, არამედ მამაკაცური ფუნქციების შესრულებისათვის და როდესაც ისინი ცდილობენ წარმატებას მიაღწიონ ბიზნესში, ოლიმპიურ თამაშებში, ხელისუფლებაში, პოლიტიკაში მოსვლით და კარიერის წარმართვაში, რა თქმა უნდა, აქ ჩვენ იდეალურ ოჯახურ წყობას ვერ მივიღებთ და ეს იქნება უდიდესი ტრაგედია, ვინაიდან ამ დროს ჩვენ სასულიერო პირებმა ვიცით ეს, რომ უამრავ ოჯახებში ჩნდება უამრავი პრობლემა, ვიცით მრავალი ოჯახი დანგრეული სწორედ აი ამ მიზეზის გამო, ვიცით შვილები, რომლებიც გაექცნენ აი ამ აღზრდის პროცესს და დაიწყეს კრიმინალური ცხოვრება, ესეც პასუხისმგებლობა სწორედ აი ესეთ დანგრეულ ოჯახებს ეკისრება და უამრავი კიდევ პათოლოგია მოყვება აი ამ გარემოებას და ჩვენ მოუწოდებთ საზოგადოებას, რომ
დავიცვათ ის ქრისტიანული მცნებები, რომელსაც თავაზობს დედა ეკლესია, ოჯახს, რომელსაც თავაზობს მთლიანად საზოგადოებას, სახელმწიფოს, ვინაიდან ოჯახის სიძლიერე გახლავთ სახელმწიფოს სიძლიერე და წარმოუდგენელია ოჯახი იყოს დანგრეული და იმ საზოგადოებაში არ იყოს ანარქია, არ იყოს გარყვნილება, არ იყოს ის უცხოფასეულობების დამკვიდრება, რომელიც ესოდენ მიუღებელია ჩვენთვის, ჩვენი მსოფლმხედველობისათვის და ჩვენი ტრადიციისათვის. ღმერთმა დაგლოცოს და მოგვაპოვებინოს ღმერთმა ის ჭეშმარიტი თავისუფლება ქრისტეში, რომელიც აი ამ პრინციპულ იერარქიულ წყობას გულისხმობს.